ნიკა მელია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი საღამოშტობისა. ბატონ ნიკა, მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში და უპასუხებთ ღამის ამბების შეკითხვებს. ბატონ ნიკა, პირველ რიგში მინდა კითხოთ, მოკეთ თქვენმა პარტიამ დღეს არ დაუჭირა მხარი პარლამენტში საგანგებო მდგომარეობის გამოცხადებას. ითქვა რომ იყო კითხვები, რომლებზეც პასუხები ვერ მოვისმინეთ. კითხვები, უპასუხო კითხვები იყო პრინციპში მარტშიც, თუმცა 21 მარტს პირველ შემთხვევაში დაუჭირა ოპოზიციამ მხარი საგანგებო მდგომარეობას. გითხარით, როგორ ახსნით ამას? მოგესალმებით. მე ვფიქრობ, პირველ შემთხვევაში სრულად სხვა ვითარება იყო. გითხარით. სხვა ვითარება იყო, როდესაც გარდაუვალი იყო საგანგებო მდგომარეობის შემოღება და ჩვენ, რა თქმა უნდა, მხარი დაუჭირეთ. თუმცა, ავანსად შეიძლება ითქვას დაუჭირეთ მხარი და დავიტოვეთ იმედი, რომ უახლოეს პერიოდში ხელისუფლება დადებდა ეკონომიკური დახმარების გეგმას და აი გავიდა უკვე რამდენი ხანი გავიდა, ხო? თვეზე მეტი გავიდა, ერთი თვე გავიდა და მსგავსი არაფერი ჩვენ არ გვინახავს და მოდით სიმართლე ვთქვათ, ეხლა ხელისუფლებას რო ქონოდა გეგმა, მონები წარმოადგენდა ამ გეგმას დღეს. პირდაპირ გეტყვით, თავს მოიწონებდა. ხო, მაგრამ ბატონ ნიკა, კი, აი ანტიკრიზისულ გეგმაზე სანამ კითხავთ, ბატონ ნიკა, ხელისუფლების წარმომადგენლები ამბობენ, რომ ისინი ითვალისწინებენ პროფესიული წრეების რეკომენდაციებს, ხო? დღეს იცით ალბათ უკვე გავლენიანმა ორგანიზაციამ, საერთაშორისო ორგანიზაციამ კურაციომ გამოაქვეყნა ექსპერტების მოსაზრებები და ასეთი რამ არის იქ ნათქვამი, რომ მომავალი პირველი 10 მაისის პერიოდი, ანუ მაისის დასაწყისი იქნება უაღრესად მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნისთვის, მისი ჯანდაცვის სისტემისთვის, ან შევინარჩუნებთ იმ ქვეყნის სახელს, რომელიც ეფექტიანად ებრძვის კორონავირუსს, ან პირიქით ვერ შევინარჩუნებთ თუ ამბობს. ასეთ ვითარებაში როგორ ფიქრობთ თქვენს განცხადებებს პოლიტიკურად მოტივირებულად ხომ არ აღიქვამს საზოგადოება, როგორ აღიქვამს ხალხი? არ ამგონია ნამდვილად, ვინტომ პირველივე დღიდან, არა მხოლოდ ის პარტია, რომელსაც მე წარმოვადგენ ნაციონალური მოძრაობა, არამედ ყველა პარტია, განსაკუთრებით თქონდა საპარლამენტო პარტიები მხარს უჭერდით ხელისუფლებას და მათ შორის არაპოპულარულ საკითხებში, ელექტორალურ არაპოპულარულ საკითხებში და ვამხნევებდით ხელისუფლებას და ვეუბნებოდით, გეშინია, ეს არის სახელმწიფოებრივად მნიშვნელოვანი და გადადგეს ნაბიჯი. ამის მიღმა კიდევ ყველა პარტიამ, რომელიც ამ ქვეყანაში არსებობს, ერთობლივი წერილი შევიმუშავეთ და ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს მივმართეთ თხოვნით და რეალურად ეს იყო დახმარება ხელისუფლების. ამიტომ ეხლა თუ ჩასაფრებული ადამიანი ეხლა მოინდომებს და ადანაშაულობს ოპოზიცია ყოველთვის და ადანაშაულებს. ჩვენ ვერ ავიღებთ პასუხისგებლობას იმ ქართული ოცნების რბილად რო ვთქვათ, უგუნურ ნაბიჯებზე, რომელსაც იგი დგამს. უგუნურ და კადნიერიც ისეთი ლიტერატურა თავხედულ ნაბიჯებზე. პარტია, რომელიც ნაცვლად იმისა, რომ ებრძოდეს მართლაც ამ მომაკვდინებელ ვირუსს, ნაცვლად იმისა, რომ იყოს გამაერთიანებელი, არის გამთიშველი და არის საკუთარი ვიწრო პარტიული ინტერესების გატარებით დაკავებული. რომელი ერთი შეგახსენოთ, პარტიული საარჩევნო კლიპების გადაღებით დაწყებული, გუშინდელი, ასე თქვათ, აი გუშინდელ ვიდეოზე სანამ კითხავთ ბატონ ნიკა, ესეთი განცხადებების გამო ხელისუფლების წარმომადგენლებმა დღეს შეიძლება ითქვას ოპოზიცია დაადანაშაულეს ხალხის წახალისებაში, რომ დაარღვიონ მათ კანონი და დაწესებული შეზღუდვები. აი მარნეულის კონტექსტშიც კითხავთ, რას გვეტყვით არგუმენტებს ამ ხელისუფლების ამ პოზიციის გასაბათილებლად? ეხლა სანამ თქვენ ჩაგერთვებოდით ბატონ რომან გოციძეს ვესაუბრებოდი ტელეფონით და ვთხოვე, ვინაიდან ქალბატონი დამიკავშირდა ონკოლოგიური პაციენტი, რომელმაც მითხრა, რომ ვერ ახერხებს საავადმყოფოში მისვლას. არა და ჭირდება პროცედურების გატარება და რა ვქნა ბატონ ნიკა, ეხლა დამეყვაროდო და ბატონ რომან გოციძეს როგორც ფრაქციის თავმჯდომარეს დაურეკე და ვთხოვე, იქნებ რაიმე სახით დაეხმარო და ჩააყენო საქმისპურში თავლაკვაზე და ასე შემდეგ. ხალხი აი ამ დღეშია. ვერც დიაბეტით დაავადებული ხალხი, ვისაც დიალიზი ჭირდება, ვერ მიდიან. ესენი ბოგინობენ. შეხედეთ, ვინმე დამარწმუნებს იმაში, რომ ამდენი მედპერსონალი, ამდენი დისტრიბუტორი და არ ვიცი მე, ამდენი ტელევიზიის თანამშრომელი დადის თბილისში. გეპარებათ საშვების ამბავში, ბატონო ნიკა, იმიტომ რომ დღეს ცალკე ბრიფინგი მიუძღვნა პრინციპში პრემიერის მრჩეველმა დღეს ამ საკითხს. არაფერი ეჭვი არათუ არ მეპარება. პირიქით დარწმუნებული ვარ, რა თქმა უნდა. დარწმუნებული ვარ საკუთარ დაქალ ძმაკაცებზე და
მეგობრებზე გაცემული საშვებია. ნუ არანორმალურია. ხა რა უნდა გვიკვირდეს მას შემდეგ რაც ხა გუშინ იკადრეს და ამაზე არ მინდა ხა ბევრი საუბარი. გასაგები ჟესტი იყო. ეს გასაგები გზავნილი იყო ხო ბიძინა ივანიშვილის და აი ჯერ ანტიკრიზისულ გეგმაზე კითხავთ ბატონიკა 24-ში უნდა წარმოადგინოს პრემიერ-მინისტრმა ანტიკრიზისული გეგმა როგორც ვიცით აი როგორი უნდა იყოს ეს გეგმა რომ იყოს პოლიტიკური შეთანხმების საგანი არანაირი გეგმა არა აქვს ჯერთით მოდით რა პირველად არ მომვა ჩვენ არ ყავს ხელისუფლება მე მესვით თქვენ ხარ ჟურნალისტი და თქვენ იძულებული ხართ რომ პოლიტიკის ორივე მხარეს მდგომი ორივე ნაწილი რისგან შედგება ძირითადად პოლიტიკა, ხელისუფლება და ოპოზიცია, ანუ ამ სახელწოდებით დაარქვათ და დაგვიძახოთ ჩვენ ოპოზიცია, ხელისუფლება. არ ყავს ჩვენ ხელისუფლება. არ ყავს ხელისუფლება. მართლა არ ყავს ხელისუფლება. ვინ არის ხელისუფლება? ვინ არის მინისტრი? ბატონიკა, გითხარით რა უნდა იყოს ანტიკრიზისულ გეგმაში, რომ ეს იყოს მოსაწონი? ანტიკრიზისული გეგმა დღემდე უნდა დღეს და კი არ უნდა ვჟელობდეთ უკვე თქვენ ახევრის თავზე, როდესაც ეპიდემია უკვე მიმდინარეა. დიდი ხანი უნდა ყოფილიყო უკვე ამოშავებული, მაგრამ დღესაც პარლამენტში ვერ შემოიტანეს. ეს არის მთელი უბედურება. რასელოდებია მე წარმოდგენა. რა შემთხვევაში იქნება ეს პოლიტიკური თანხმობის საგანი, ბატონიკა? რა შემთხვევაში უნდა იყოს და პირველ რიგში მნიშვნელოვანი იყო ეკონომიკური დახმარების პაკეტის შემოთავაზება პირველივე დღიდან ხალხი არის გამოკეტილი. მაპატიეთ, მაგრამ არც მე და არც თქვენ ისი არ გვიჭირს, როგორც უჭირს ქვეყნის მოსახლეობის 80%-ს. შიად, პირდაპირი გაგებით შიად. და ეს ხალხი თვით დასაქმებული 800,000 ადამიანი, რომელიც რაღაცნაირად ახერხებდა საწესოებრივ მოპოვებას, იძულებულები არიან და სახლებში არიან გამოკეტილი და იცით რა როგორ შთაბეჭდილება მრჩება? აი თითქოს არ არის ადამიანი ქუჩაში არ არის პრობლემა. ასე გადაწყვიტა ხელისუფლება. მაგრამ შეყუჟულები არა ხო შევტენე სახლებში ხო ჩავკეტე. რა კარგია სიხალვა თე ქალაქში? არა ქალაქებში და არ არის პრობლემა. მე მგონია ესენი მართლა ამ კითხვის შევიდნენ, რასაც ადასტურებს კალაძეს უდრო აბსოლუტურად ინიციატივა. ასევე ხო? როგორც ინიციატივა შესაძლებელია ეს არ იყოს ერთი ხელის მოსვლით გადასაგდები, ხო? ეხლა ყველა თანხმა რომ ამ ქალაქში ეკოლოგიური ვითარება გაუმჯობესდეს. ოდნავ მაინც დროსა და კონტექსტს ხო აქვს მნიშვნელობა, ხო? ხალხი ჭკუაზე არ არის, სახლებში არიან გამოკეტილი და ეს ადამიანი გამოდის და ამბობს რომ იცი ხო არ გავაგრძელოთ კიდევ ნაწილობრივი შეზღუდვა, როდესაც ეპიდემია გაივლისო. რა კითხვები გაქვთ თქვენ ბატონიკა? რა კითხვები დაგრჩათ? ვისთან? პასუხი ვინც უნდა ხელისუფლებასთან დღეს პარლამენტში პრინციპში ძალიან ბევრი შეკითხვა დაისვა ამ მიმართულებით. ხახნო, რა კითხვები უნდა დამრჩეს ხელისუფლებისგან, რომელიც მაპატიეთ რა მედიცინის თანამშრომლებს ჯერთიც ხდალი ხელისუფლებაა, რომელიც როგორც კი პრობლემებს აწყდებიან, იმალებიან და წინაპლაზე უშვებენ ძირითადად ბატონ ცერცვაძეს და ეს არის ძალიან ცუდი, ჩემის აზრით, პირველ რიგში ბატონ ცერცვაძესთვის, იმიტომ ის არ უნდა გახდეს მხარე. მე პირველივე დღიდან ბატონ ცერცვაძეს მხარს უჭერ სოციალურ ქსელში, ტელევიზიის მეშვეობითაც. მართლაც ყველანაირად მხარს უჭერ, მაგრამ უკვე აშკარად იგი ატარებს მიკერძოებულ, ასე ვთქვათ, ბრიფინგებს და მიკერძოებულ, არ ვიცი, პრესკონფერენციებს. ეს არის თვალსაჩინო უკვე და მისთვის არის ცუდი. მისთვის არის ცუდი. როგორც ბატონო პატაინაძემ დაუშვა შეცდომა თავის ძროზე და მერე გამოასწორო რომ ორბანაკად დაყო საქართველოს. წარმოუდგენელი მესმის რომ ეს ხალხი 20 წელს განმავლობაში გახარიასთან ურთიერთობა, მაგრამ არ დაავიწყოთ რომ ისინი პირველ რიგში არიან ექიმები. მართალია საჯარო მოხელეები, მაგრამ ექიმები. აი ბატონ ცერცვაძესთან მაინტერესებს მე არ მაქვს შესაძლებლობა ვკითხო ეს ადამიანი თქვენი ეთერითაც გამოდიოდა და აპლომბით საუბრობდა. ბატონიკა, თქვენი ასეთი განცხადებებით აი ამ პროფესიულ წრეებში არის პოლიტიკური ელფერის შეტანასაც ხომ არ უწყობთ ხელთ? ხომ არ უწყობს ასეთი ტიპის განცხადებები ხელს ზოგადად, იმიტომ რომ ბოლო პერიოდში ხშირად ვსაუბრობთ რომ აი პროფესიული საკითხების განხილვა დარჩეს პროფესიულ ჭრილში და არა პოლიტიკურ ელფერში. როგორ გეკადრებთ, როგორ საპირისპირო საუბრობ ხა? უბრალოდ ტყვილს ნუ მაკადრებთ. ტყვილი არის ის რა შუაშია პირველივე დღიდან ხარს ვუჭერ.
მაგრამ პრესპიკერი არის, ეხლა პრაქტიკულად ხელისუფლების, ხო, ეს არის წინაპლანზე და გახარია დამალულია. ელემენტარულად უნდა ვიცოდეთ, ჩვენ თუ არ ვიცოდეთ, აი გამეცით, თქვენ გეკითხებით. უნდა ვიცოდეთ, თუ არ ვიცოდეთ, რამდენი სასუნთქი აპარატია ქვეყანაში. შესაძლებელია ეს იყო მისი რეაქცია კრიტიკაზე, ბატონიკა. Რა თქმა უნდა, ბევრ კითხვას სვამთ ჩვენ. ერთი წუთი დავუყურებ თუ შეიძლება. ბატონი ცერცვაძე და ხელისუფლება პირველი დღიდან ჯერ 4000 სასუნთქი აპარატი გვაქვს, 4000-იო. მერე 2000 სასუნთქი აპარატი გვაქვს. ახლა საუბრობენ რომ 700 სასუნთქი აპარატი გვაქვს. მაპატიეთ, მაგრამ ქვეყნის მოსახლეობა იმსახურებს თუ არ იმსახურებს, ჩვენახევრის თავზე იცოდეს ბოლო-ბოლო რა არის მართალი და რა არის ტყუილი. მე მგონი იმსახურებს, ხო? ის რაც დღეს მარნეულში მოხდა, რაც არ უნდა ისაუბრონ, რომ ვიღაცის ორგანიზაცია, ჯერის ვისაა გამის თავი ეხლა, რომ რაღაცა ვინ არის პასუხისმგებელი ასეთ დროს ბატონიკა, ჯანდაცვის მინისტრი თუ აი ცერცვაძე ან არ ყავს რომელი ჯანდაცვის მინისტრი დაზუთხულ ტექსტებს ვკითხულობს შუშის თვალებით რა ჯანდაცვის მინისტრი არ ვიცი არის ეს ქალბატონი ჯანდაცვის მინისტრი რა არის ჯანდაცვის მინისტრი ნუ მიაყენებთ შეურაცხყოფას ბატონიკა შუშის თვალებს გულისხმობ შუშის თვალები რატო არ შუშის თვალები ნიშნავს არაფრის მომცემი იერი რომელიც კვალიფიკაციისგან და პროფესიონალიზმისგან დაცლილია შუშის თვალები მე ვფიქრობ როდიდან გახდა შეურაცხყოფელი ფრაზა დიახაც, ქალბატონი ჯერ ერთიც რომელიც სასიამოვნო არ იქნებოდა ყოველ შემთხვევაში. ბატონო? სასიამოვნო არ იქნებოდა ყოველ შემთხვევაში თქო. გასაგებია ბატონიკა პრინციპში კითხვებთან დაკავშირებით აბსოლუტურად გეთანხმებით იმ ნაწილში რომ ბევრი კითხვა არსებობს, ბევრი კითხვაზე პასუხი არ ვიცით. ერთი წუთი თუ შეიძლება სასიამოვნო ის არ არის გაეცით, თქვენ გაეცით მაშინ პასუხი როგორ მივიდეს ონკოპაციენტი ხვალ ავადმყოფოში. აი ეთერი რომ დამთავრდება მე თქვენ გამოგიგზავნით ამ ქალბატონის ნომერს და ჯანდაცვის მინისტრს დაუკავშირდით იქნებ ბალობელი დაგჭებით და მოუგვაროთ ამ ქალბატონს პრობლემა ბატონიკა ეს კითხვები რასაც აი თქვენ სვამთ დამერწმუნეთ ძალიან ბევრ კითხვას სვამთ გადაცემაში მორჩილებაში არის და დავასრულებ თუ შეიძლება ბიზნეს ივანიშვილის ერთი ადამიანი 1 მილიარდელი ადამიანის მორჩილებაში არიან ყველა მინისტრი და ბატონმა ივანიშვილმა გუში რაც იკადრა ეს მას ძალიან ძვირად დაუждდება და დღეს კიდე რაც იკადრეს მისი გუნდის წევრებმა რომლებმაც აქეთ თავდასხმა განახორციელეს იმ ადამიანებზე ვინც არ მოვიწონეთ 2 თვის შემდეგ გამოჩენილი ივანიშვილის ასე ვთქვათ ცეკვა თამაში და თურმე ჩვენ ეს უნდა გაგვეგო როგორც არა ხელისუფალის ასე ვთქვათ რაღაცა დამამცირებელი ცეკვა თამაში არამედ როგორც გასართობი და ლაზათიანი რაღაცა მიხრა მოხრა ეს გითხეს ხო მაღალი ტრიბუნიდან დღეს პარლამენტში პრინციპში ამის შემდეგ იყო ბატონიკა ქართული ოცნების განცხადებაც ნახეთ ალბათ ეს განცხადება ოპოზიციის შეფასებებში ირონია და ბრაზი იგრძნობდა აი ამ განცხადების ნახვის შემდეგ გაძლიერდა ეს ემოცია თუ ოპოზიციის შემთხვევაში კი არა ოპოზიცია უკან მორჩება ამ ხელისუფლებას ხალხი ყავს დავიწყებული დამიჯერეთ რა რასაც ვაპარაკობ ხალხი ყავს დავიწყებული და თავს ნუ დაიმედებენ ხელისუფლებაში რომ რაღაცა აქციას ატყობს ოპოზიცია დღეს მარნეულში რაც მოხდა ეს რა დღეს აფეთქდა თორე ბოლო დღეების განმავლობაში მარნეულში ეს პრობლემა ტემპერატურის თვალსაზრისით დუღდებოდა ეს დღეს აფეთქმა არავინ მანამდე ყურადღება არ მიაქცია გესმით თქვენ ეხა საჭმელი რომ არ გქონდეთ თქვენთან მე ასეთი თავაზიანები ვერ ვიქნებოდით ერთმანეთის მიმართ საჭმელი რომ არ გქონდეს მე ეხა და თქვენ რო არ გქონდეს საფრთხე ვერ იждებოდით იმ სტუდიაში და ვერ ვიждებოდი მე აქ და ასეთი ხალხი არის 10,000-ობით დავიჯეროთ და თვალი გაუსროთ ამ რეალობას და ამ ყველაფრის პარალელურად ხედავთ მოცეკვავე ხელისუფალს რომელზეც მე გვეუბნებიან რომ რატომ ბრაზდებიო და ხოტბას ასხამენ და ხოტბასაც რატომ ასხამენ იცით იმიტომ რომ ასეთი მოთხოვნა აქვს ამ ხელისუფალს დიახაც მაამებლობის მოთხოვნა აქვს და ის მოთხოვნაც აქვს იმის შესაბამისი მიწოდებაც ხდება ხო ეხლა რომ არ კონდეს ბიძინა ივანიშვილს ამ მაამებლობის
მოთხოვნა, ხო და ქებადიდების ასე თქვა გადმომთხევა სხვადასხვა ფორმატიდან ტელეეთერების თუ რადიო თუ ასე შემდეგ ეს ადამიანი ერთხელ მაინც ხო ეტყოდა საკუთარი გუნდით წერდა დამანებეთ თავი ნუ მადღეგრძელეთ არა იციან რომ გიждდება ეს კაცი სიხარულისგან და იმიტომ აკეთებენ ამას ოპოზიცია და ოპოზიციური პარტიების ლიდერები არ გაახსენდება ამ ხელისუფლებას ან თუ გაახსენდება იმ შემთხვევაში დასახმარება თუ დაგვიძახებს და დამეხმარეთ იქნებ რამენერად ხალხი დავაშოშმინოთ. გასაგებია. მათ დღესაც გონიათ რომ 20 ივნის ოპოზიციამ მოუწყო ის მღელვარება. ამიტომ მე გულახდილად გეუბნებით რა საერთოდ არ ვერიდები ჭახი განცხადებების გაკეთებას იმ ხელისუფლების მისამართით რომელიც მხოლოდ ვიწრო პარტიული ინტერესებით არის დაკავებული და ექიმებსაც კი იყენებს იმისათვის რომ ოპოზიციას დაუპირისპირდეს და ქვეყანაში სადაც თავდაცვის მინისტრი ღარიბაშვილი 4 დღის წინ ბედავს და საუბრობს რომ ორი მტერი ყავს თუმე ამ ქვეყანას ერთი არის უხილავი და მეორე არის ხილული და ხილული არის ნაციონალური მოძრაობა და მას უნდა ვებრძოლოთო და უხილავი გასაგებია კორონავირუსია ეს ნორმალურია თქვენ გონიათ და მეორე დღეს ეს ადამიანი გვარად ქათამაძე მივარდა და სააკაშვილის ბიბლიოთეკა დაწვა ამისთვის იცლიან ახლა გასაგებია ბატონიკა ბოლო კითხვას დაგისვამთ თუ შეიძლება უბრალოდ რეპლიკის სახით ვიტყვი აი ამ ადამიანებზე რომლებიც ამბობენ რომ შიათ და არიციან რა აჭამონ დღეს თუ ხვალ ოჯახებს საკუთარ ოჯახებს საკუთარ დედებს შვილებს თუ დებს და ძმებს ეს ძალიან ძიმე და ემოციური მოსასმენია აბსოლუტურად ვიზიარებ ამ ნაწილში თქვენს განწყობასაც ბატონიკა სააკაშვილთან დაკავშირებით მინდა კითხოთ ბოლოს ითქვა რომ მას შესთავაზეს უკრაინის ვიცე-პრემიერის პოსტი და ამასთან შესაძლოა ამ კვირაშივე განიხილოს რადამ ეს საკითხიო თავად მიხეილ სააკაშვილი ადასტურებს ამ საკითხს აი რას ფიქრობთ თუ ის გახდება უკრაინის ვიცე-პრემიერი რა გავლენას მოახდენს ის საქართველოში პარტიის მუშაობაზე სანამ ამ უშუალო კითხვას ამ გაგცეთ პასუხს არ შემიძლია ღარიბაშვილზე მინდა დავამთავრო ძალიან მოკლედ ეს ადამიანი რომელიც რეალურად ნუ მინიმუმ 800,000 ადამიანს მტრად აცხადებს როდისთან ბიოლოგიური ომია ხო გამოცხადება აი მაშინ ეს ნუ ამას მე არ შევაფასებ მაყურებელმა შეაფასოს მეორე აი რადიო თავისუფლებამ 1 საათის წინ გამოაქვეყნა ძალიან საინტერესო მასალა თქვენ შეიძლება ვერ ნახეთ ჯერჯერობით ადამიანი რომელსაც ელემენტარულად მაჯის საათები დაუთვალეს მას შორის იმ პრეს-კონფერენციაზე, როდესაც 150 ლარიან შემწეობებზე საუბრობს და 300,000 ლარიანი საათი უკეთია, რომელიც დეკლარაციაშიც კი არაა შეტანილი თავდაცვის მინისტრს. სახელმწიფო რომ ღარიბაშვილზე საუბრობთ, ბატონო? ღარიბაშვილზე, ირაკლი ღარიბაშვილს 300,000-იანი, 100,000-იანი და 9 მილიონი ლარის საათები უკეთია და არც ერთი არ არის შეტანილი მის დეკლარაციაში. ეს ხელისუფლება არის თხემით წერფამდე კორუმპირებული და თქვენ თუ გექნებათ შესაძლებლობა ალბათ გკითხავთ რომ ჯერ ერთი წელი საათები საიდან აქვს მილიონობით ღირებულ ჯამში რატო თავისუფლებს არაჩვეულებრივი 4 წუთიანი ვიდეოა ხო და მეორე თუ აქვს დეკლარაციაში რატო არ აქვს შეტანილი უნდა ეხლა ღარიბაშვილს და იმას აქვს ბიძინა იმანიშვილს აქ დემოკრატიული პროცესების განვითარება უნდა ხალხი იყოს არა მწუხარებაში ჩაფლული ამედ ბედნიერი მე ვფიქრობ რომ არ უნდა უბრალოდ ერთი წამი წარმოვიდგინოთ რა ძვირფასო საზოგადოებამ ეს ხელისუფლება მოსულიყო გასაგებია ნაციონალურ მოძრაობას ძალიან ბევრი რამ აქვს კარგი გაკეთებული იმ ცხაწის განმავლობაში მაგრამ ძალიან ბევრი შეცდომას დაუშვით მაგრამ წინ ხო გახანდა ეს ქვეყანა აი უზარმაზარი ნაბიჯები. მაგრამ ერთი წამით უბრალოდ აი ჩვენთვის დავფიქრდეთ რომ ეს ხელისუფლება, აი ეს ფარცხალაძეები, აი ეს ღარიბაშვილები და ივანიშვილები 2003 წელს მოსულიყვნენ იმის, რა ქვია, შეურაცხმის ხელისუფლების შემდეგ. როგორი ქვეყანა გვექნებოდა ჩვენ? კიდევ უფრო უარესი მე სამწუხაროდ მჯერა ამისი ვიდრე შეურაცხმის ხელისუფლებაში ცხოვრობ. მადლობა ბატონიკა. რა შეიძლება მიხეილ სააკაშვილს ნუ ეს რა გიქხათ ჩემი საზრით პოლიტიკაში როდესაც პოლიტიკოსი ქართული პოლიტიკის წიაღში და გაზრდილი პოლიტიკოსი 50 მილიონიანი სახელმწიფოს ვიცე-პრემიერად
ინიშნება და მას ძალიან სერიოზულ კარდ ბლანშ და ხარდაჭერას აძლევს და ხარდაჭერას აღუქვამს პრეზიდენტი ზელენსკი, რომელიც თავისუფლად ძალიან პოპულარულია, ეს არის ალბათ წესდერგით ყველასათვის გასახარი ადამიანი უნდა იყოს. აი, ფეხბურთში დაახლოებით სპორტულ სამყაროს ენაზე რო გადავთარგმნოთ, ქართველი ფეხბურთელი მადრიდის რეალში რომ აიყვანონ თავდამსხმელის ამპლუაში. აი წარმოვიდგინეთ, დაახლოებით ისეთივე რამ მოხდა და მე წარმატებას უსურვებ მიხეილ სააკაშვილს და დარწმუნებული ვარ, რომ ის ძალიან მალე დაატყობს თავის ხელს უკრაინას და ადრე თუ გვიან მე ამაშიც დარწმუნებული ვარ, რომ იგი შეძლებს საქართველოში ჩამოსვლას და მისი გამოცდილებისა და არ ვიცი, ენერგიას მოახმარს ჩვენს ქვეყანას და მანამდე კიდე კი ბატონო, ჩვენ აქ ფარცხალაძეებთან, ივანიშვილებთან, ღარიბაშვილებთან, არ ვიცი, მე კობახიძეებთან და თავაკაძეებთან, რომლებსაც არაფერი საერთო არ აქვს უბრალოდ სახელმწიფოებრიობასთან, დიახაც გულუხილად გეუბნებით, ამათ გვიწევს ბრძოლა და მე მჯერა რომ კასმომდგარ არჩევნებზე საზოგადოება გასცემს საკადრის პასუხს. მადლობა ბატონიკა. რომელსაც ხელისუფლება ყოველდღიურად დემონსტრირებს და მოკუფრულია უკვე ღრუბლები ქართული ოცნების ცაზე და აი ამ ცის ქვეშ მყოფი საზოგადოებას შესწევს ძალა მე მჯერა საკადრისი პასუხის გაცემისა. ძალიან დიდი მადლობა.